მე ვარ ჯორჯიან კრაფტერი. როგორც ხედავთ, დღეს მე მაქვს აი ეს ქვის სკინი და უნდა შევიდე ერთ-ერთ სერვერზე, ალბათ Skywars-ზე, ანუ ხო? და იქ უნდა დავიმალო აი ამ ქვის სკინით და ჩუმჩუმელად დავესხა ჩემს მოწინააღმდეგეებს თავს. ჩემი სახელი იყოს მხოლოდ ყველაზე პატარა წერტილი, მხოლოდ და მხოლოდ წერტილი, თუ არა. კარგით, მოდით იყოს მხოლოდ და მხოლოდ ი. და ასე დავასრულოთ, მაგრამ ეს ცოტა გამოსაჩენია, ამიტომ ვეცადოთ, რომ იყოს უბრალოდ წერტილი. აი ასე და მორჩა. ჩემი სახელია უბრალოდ წერტილი. და მე დავიმალები ისე რომ ვერ მიპოვონ და ვნახოთ რას იზავენ. კარგით, შევიდეთ, იყოს Hunger Games-ი თუ Survival Games-ი. კარგით, აბა ამ სერვერზე ვცადოთ შესვლა. და აი, როგორც ყოველთვის სახელს. კარგით, იყოს, მოდით Flare Hub-ზე შევიდეთ Hunger Games-ზე და დაველოდოთ რაო. ო, ჯანდაბა, კარგით. აბა ვცადოთ Skywars-ი და აქაც თუ აქაც არ შეგვიშვა, ესე იგი ეს წერტილის სახელად არ ვარ. Disconnect from server. ერთხელად ვცადოთ და აბა ვნახოთ. მინიმუმ 300 მაინც უნდა იყოს. კარგით, მოდით მაშინ ჩემი სახელიდან გამომდინარე დავიტერ უბრალოდ გიოს. მხოლოდ და მხოლოდ გიო. ეს მოკლე და მარტივი სახელი იქნება, რის გამოც შეიძლება მისი შემჩნევა ჩაკუძულზე მით უმეტეს. კარგით, შევედით, აი ასე და მაქვს როგორც ხედავთ ქვის სკინი. მოდით ახლა მეგობრებო, შევამოწმოთ ქვასთან. მივიდეთ სადმე ქვასთან, სადაც არის და ვერსად ვერ პოულობ, რა ჯანდაბა. ხო, არსად არ არის რა? სადმე ხო უნდა იყოს. კარგით. ვნახოთ. კარგით, მოდით შევიდეთ და იქ სადმე აუცილებლად შეგვხვდება. აი აქ ქვის ბლოკების ფონზეც კი რთულად ჩანს ჩვენი სახე. შევიდეთ Skywars სოლოზე და მოდით ჯანდაბა. უკან გამისრულა. იდი. რა ჯანდაბა? მიდი. კარგით, მოდით ჯერ ხელზე გადავიყვანოთ, აი პირდაპირ ხილვადობაზე. ანა, გიო, ვიღაც ქართველები ყოფილან აქ. მშვენიერია ქართველებიც არიან. პროფაილ არა, ვიდეო. First person და მოდით დავიწყოთ Skywars-ი. დაკავშირება მიმდინარეობს და შევედით როგორც იქნა და ო, აქ ვიღაც იყო კიდევ. <laughs> ამასაც ჩემნაირი მსგავსი სკინი აქვს. მოდით ახლა დავდგეთ აი აქ, ჩავიცოცხლოთ და ვნახოთ როგორ ჩანს ჩვენი სკინი. კარგით. აი ასე და მოდით იყოს ეს third person. ანუ არც ისე მთლად დაფარულია, იმიტომ რომ ქვასთან შედარებით ცოტა ღიაა, მაგრამ არა უშავს. მაინც ცოტა არ იყოს არ ჩანს. აი ასე. და თითქმის გამქრალები. ანუ უფრო რთული შესამჩნევები ვართ უბრალოდ შეუიარაღებელი თვალისთვის. მოდით შევიდეთ სეტინგებში და გადავიყვანოთ, რა თქმა უნდა, first person-ზე. რაც უფრო გაგვიადვილებს თამაშის პროცესს, აუდიო, ვიდეო და აი ასე, first person და დავიწყოთ მოდით თამაში. აუ, დაიმონდი. მშვენიერია. რაც მთავარია, უნდა შეგვქონდეს ეს ტრეკინგ კომპას. კარგი, ეს გვაქვს და რკინის ნაჯახი, ისრები და ქათამი. ასევე ხის ბლოკები. და აი აქ კიდევ ერთი ჩესტი უნდა იყოს. თუ სამი ჩესტი. ო, რკინის წერაქვი, ნამდვილად გამომადგება ეს ხორცი და დანარჩენი ბლოკი. კიდევ ერთი ჩესტი მინდა. მეტი ჩესტი. ეს ჩესტი ვნახე. კარგით, მოდით დაიმონდი ავიღოთ. ეს რკინა და მოდით ეს დაიმონდი. ო, ორია. მშვენიერია. არა, ჯანდაბა! ვაიმე! რა საშინელება დამემართა. კარგით მეგობრებო, მოდით ჩავწეროთ აქ U B და დავბრუნდეთ უკან მენიუში. აი ასე. დავბრუნდით უკვე მთავარ მენიუში და მოდით კიდევ ერთხელ ვცადოთ Skywars-ი. ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი ნუბობა, რაც კი ოდესმე გამიკეთებია. გადავყევი დაიმონდს, რასაც ამ სიტყვის პირდაპირი რა თქმა უნდა მნიშვნელობით და სად ჯანდაბაში ვარ? აა ეს იყო სერვერის ჰაბი და მოვედით. მშვენიერია, მოდით სანამ მატჩი დაიწყება ასე ვიპარკუროცავით და მოდით გადავხტეთ. იჰუ, იჰუ. ჯანდაბა გამისკდა გული. ო, ვიღაცა ქვისკინით. შეგიძლიათ ამ სკინის მოძიება ნებისმიერ ინტერნეტში, ანუ სადაც გინდათ. უბრალოდ ჩაწერეთ stone skin for Minecraft PE და ბოდიში ხმა შემეცვალა და აუცილებლად ამოგიგდებთ, დარწმუნებული ვარ, არ ვიცი. იმედია ამოგიგდებთ. მე მასე ვნახე და ვისაც უნდა ნახოს. რა თქმა უნდა, მე ტანსაცმელებს არ ავიღებ, იმიტომ რომ ეს ჩემს კაცს, ანუ ადამიანს უფრო გამოსაჩენს ადვილად და სანახს გახდის და ანუ გაგვიჭირდება დამალვა. კარგით, აი ასე და ესეც ავიღოთ. საჭმელი მარტო ხორცი გვაქვს და მოდით დავიძრათ აი იქითკენ. ან იქითკენ. არა, არა, იქით ნამდვილად დამხვდებიან. ო, ეს ქათმები ხელს მიშლიან, ვინმე მომაშოროს. ო, იქ დაიმონდებია, როგორც წეხან მე ვიყავი. ისეთი კუნძული აქვს იმას, პლანეტა მეთქი. შეიძლება პლანეტაც ითქვას მგონი. კარგი, გავხედოთ, ჩვენს პირდაპირ ნამდვილად არის კუნძული და ჩემი ო, ჯანდაბა. ჩავარდა და ისე უკან ამოფრინდა. რა მაგანაირად ჩავარდა? სულელი ქათმები არიან, ჩავარდნენ და ისე უკან ამოფრინდა. რისთვის ვარდები შესაწყალი უკან უნდა ამოფრინდე. ო, ჯანდაბა, გადახტო მამამიჭირს. აი ასე. გადმოვხტით და რა, აბა, სად არის? ო, ჩემ პლანეტაზე დაიმონდია. უკან დავბრუნდეთ, მოდით მეგობრებო. ეს ქათამი ნერვებს მიშლის უკვე, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით და მოდით ჩავძვრეთ დაბლა და მოვძებნოთ დამპალი დაიმონდი, რომელიც დამალული იყო აქამდე და ეხა აღმოაჩინეთ. აი ასე დედაბუდიანად მოვძირკოთ ეს ადგილი, რადგან ვიპოვოთ ჩვენი კუთვნილი დაიმონდი, რომელიც გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ კუნძულზეა. აი ეს აი არის. მივაგენი. იმედია ერთი არ იქნება და რამოდენიმე მაინც იქნება, რომ რამის დაკრაფტვა მაინც შევძლო და უბრალოდ ბარი არ დავკრაფტო. მგონი მხოლოდ და მხოლოდ ერთი. ჯანდაბა ისიც ჩამივარდა? ხო. ჩემი დაიმონდი. კარგით მეგობრებო, რკინა მაინც ავიღოთ. თუ არაფერი. ჩამივარდა. აი ასე. ავიღოთ. მიდი, მიდი რა, უბრალოდ ისიც გამიქრა. ჯანდაბა, ერთი ამ დაიმონდებისას და რკინისას. მოდით ვიმოძრაოთ ეგ ცენტრისკენ. ვაუ! რა ჯანდაბა იყო? აუ, მე რამდენად უნდა დამემართოს ასეთი რაღაც? ნერვები მეშლება უკვე. კარგით, მოდით დავბრუნდეთ ისევ და ერთხელაც ვცადოთ. ნო. ერთხელაც ვცადოთ და ეს ძალიან საშინელი დამარცხება იყო. ძალიან, ძალიან საშინელი. სირცხვილი ვჭამ. კარგით მეგობრებო, რას ვიზავთ? რაღაცა მჭირს დღეს. ცოტა არ იყოს მგონი გადაღლილი ვარ. თვალებიც მტკივა და მოდით ერთხელსაც კიდევ ვითამაშოთ. კარგით. ავიღოთ ბლოკები. და მოდით, ხმალი არ მაქვს საერთოდ არანაირი? აი, აქ არის ხმალი და მოდით ეს ავტეხოთ. ეს ქათამი ხელს მიშლის. რატომ არ? აი ასე, ეს მაინც მოგვცემს სამ ქსელს, როგორც ჩანს და ვიღაცამ ფეიერვერკი გაისროლა კიდევ ერთხელ. ამ წინა საახალწლოდ და ფეიერვერკები, მაგრამ ისე ამ წინა საახალწლოდ უნდა ისროლონ თუ ისვრიან. ორი ქსელი მქონია, მე მეგონა სამი მქონდა, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი. და მას გავტეხავთ და მივიღებთ სამ ქსელს. რის შედეგადაც დავკრაფტავთ მშვილდისარს, მომილოცეთ, ჩვენ დავკრაფტეთ მშვილდისარი. კარგით, ისრები არ გვაქვს ამაგერად. ეს ცუდია, რა თქმა უნდა ცუდია. ისრები არც ერთ სკივრში არ დევს, მხოლოდ ერთი სკივრია აქ, დავიჯერო? შეუძლებელია მხოლოდ ერთი სკივრი იყოს. აი აქ ყოფილა მეორე. ავიღოთ ესეც და ესეც. AX ავიღოთ ხელში და მოდით მოვტეხოთ ეს ხეები. ეს სხვათა შორის ძალიან კარგი სერვერია, მომწონს ეს სერვერი. ყველაფერი კარგად არის გათვალისწინებული, პროპორციებიც არის დაცული და არაფერი არ არის ცუდად გაკეთებული. მოკლედ ძალიან კარგი სერვერია. შეგიძლიათ ეწვიოთ, Mineplex-ია. ამ სერვერის IP-ს, როგორც წინა ვიდეოზე დავწერ, რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს აღწერაში და შემოდით ამ სერვერზე აუცილებლად და ისიამოვნეთ თამაშით. კარგით, ესეც გავტეხოთ და აი ასე. მგონი საკმარისია. საკმარისი ბლოკები გვაქვს და მოდით დავკრაფტოთ უბრალოდ ხის ბლოკები. და გამოგვივა სტაფი? აქ რატო არ დამაჭერინა ხელში? აი ასე და სტაფი და 38 მშვენიერი შედეგია. მგონი, აუ, ცენტრში ვიღაცამ მიმასწრო როგორც ჩანს. მოდით აი ამ კუნძულს ვეწვიოთ და შემდეგ ამ კუნძულიდან გადავიდეთ ცოტა იქით, ანუ ცენტრისკენ, ცენტრის მიმართულებით. აი ასე, იმედია რა თქმა უნდა გვეყოფა. რადგან სიგანეზე მივდივარ და ეს უფრო მეტ ბლოკს გვახარჯინებს. და ჯანდაბა რატომ ქრება? პირობები მიშლი. ვაუ, ქრება! ასე გადმოვიდით. სიცოცხლე რა თქმა უნდა დამახტა, რადგან ეს გადმოვხტი. და მოდით წავიდეთ ცენტრისკენ. ასე, ასე, ასე და ასე. ამ მატჩს თუ გავიმარჯვებთ, ძალიან, ძალიან გამიხარდება, რადგან ეს იქნება ჩემთვის ძვირფასი გამარჯვება. ჯანდაბა, რა დროს ეს იყო? ვიღაცას მივეპარე მოსაკლავად და მაშინ მოუნდა რაღაც რეკლამის ამოგდება. რა საშინელი რაღაცაა ეს. იმედია ვერ დამინახა და ცოცხალი ვარ. რა თქმა უნდა მომკლავდა ის აქამდე. და სულელი აქამდე არ მოუკლივარ? კარგით მეგობრებო, დღეისათვის უკვე სულ ეს იყო. თამაშის, ანუ რაღაც რეკლამის გამო ჩვენ რა თქმა უნდა დავმარცხდით. არა და იმ ადამიანს აუცილებლად ჩავაგდებდით და შეიძლება დღეს გამარჯვებას მოგვეპოვებინა. სამწუხაროდ დავმარცხდით, რას ვიზამთ? სხვა გზა აღარ გვაქვს და დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით, ეს სტივის სკინი და რა თქმა უნდა გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. ეს იყო ჯორჯიან კრაფტერის ვიდეო და ნახვამდის.